89 წლის ასაკში საქართველოს სახალხო არტისტი მსახიობი ჯემალ ყაღანიძე გარდაიცვალა 1956 წლიდან თბილისის სახელმწიფო თეატრალური ინსტიტუტის სამსახიობო ფაკულტეტის დამთავრების შემდეგ სიცოცხლის ბოლომდე იყო რუსთაველის თეატრის მსახიობი. ქართული კინოსა და თეატრის გამორჩეულ სახეში შესრულებული აქვს მთავარი როლები ათობით სპექტაკლსა და ფილმში. ჯემალ ყაღანიძე იყო კოტე მარჯანიშვილის სახელობის პრემიის, ღირსების ორდენის, იპოლიტე ხვიჩას სახელობის პრიზის მფლობელი. 1922 წელს მიენიჭა თბილისის საპატიო მოქალაქის სტატუსი. რუსთაველის თეატრის წინ ჯემალ ყაღანიძის ვარსკვლავი 2011 წელს გაიხსნა. სამზიმრის წერილს აქვეყნებს საქართველოს პრემიერი. მწუხარებას გამოთქვამ ქართული კინოსა და თეატრის მსახიობის საქართველოს სახალხო არტისტის ჯემალ ყაღანიძის გარდაცვალების გამო. ჯემალ ყაღანიძემ თავისი გამორჩეული კეთილშობილებით, ნიჭითა და შემოქმედებით უამრავ თაყვანის მცემლას არაერთი საყვარელი პერსონაჟი აჩუქა. თანამგზნობ მის ოჯახს, ახლობლებსა და კოლეგებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი წერს პრემიერი სოციალურ ქსელში.